ზიაროს, განიხილოს და მანთან ერთად აღარ გამოიჩეკება აზიური ფაროს. ეს ისე რაღაც სახშემოთვლა, ხო? რაღაცა ფრანცება, ის ახლები ახალ კამპანიას იწყება, როგორც თვით მას ეხლა აქვს ის პერიოდი, როდესაც უკვე ჯერ სამეცნიერო კვლევებიც კი არ დაწყებულა აზიურ სამურაის კრაზანასთან დაკავშირებით, იმდენად რამდენადაც ამ კვლევებისათვის საჭირო არის სპეციალური ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისი ლაბორატორიის მოწყობა, სადაც დაცული იქნება უსაფრთხოების მეორე და მესამე დონე, ეს იმისათვის, რომ არ მოხდეს თუ როდესმე შემოვა საქართველოში საცდელი ბიზნესისათვის ეგრეთ წოდებული სამურაის კრაზანა, მისი მხოლოდ და მხოლოდ ლაბორატორიულ პირობებში გამოსთა და არა გარემოში, ასე ვთქვათ, მიგრაცია. სამურაის კრაზანა არის 1.5 მილიმეტრის სიგრძის შავი წერი. მისი ძირითადი დანიშნულება გახლავთ აზიური ფაროსანას კვერცხების პარაზიტობა. ანუ ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ის კვერცხებს დებს აზიური ფაროსანას კვერცხებში. ჯერ საუბარიც არ არის სამურაის კრაზანას საქართველოში შემოყვანაზე, რაც შეეხება იმას, რომ ის არის ფუტკრის და ასევე სხვა გარემოში არსებული ენტომოფაუნას სასარგებლო წერების, ასე ვთქვათ, ტერი, ამას ვერ დაგიდასტურებთ, იმდენად რამდენად განსაკუთრებით ფუტკართან მიმართებაში ის არავითარ მავნეობას არ აკეთებს. ფოტოები, რომელიც ცელდება სოციალურ ქსელში, ეს ახლოს არ არის საერთოდ სამურაის კრაზანასთან, იმდენად რამდენადაც იქ ისეთი ზომის წერის ფოტოებია მოცემული, რომ ბუნებრივი ადამიანებს შეეჩირდება, მაგრამ არავითარი საფუძველი იმისა, რომ საქართველოში არის სამურაის კრაზანა ან მისი მსგავსი სხვა წერი, რომელიც ზეგავლენას მოახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე, ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა და ბუნებრივია არც დაფიქსირდება. ყოველგვარი ორგანიზმის შემოყვანა ქვეყანაში რეგულირდება მკაცრად კანონმდებლობით მისი გარემოზე ზემოქმედების რისკის შეფასების შემდეგ. იმდენად რამდენადაც ეს რისკები ქვეყანაში ჯერ არ შეფასებულა და ჩვენ ვეყნობით უცხოელი კოლეგების მეცნიერების დასკვნებს და მოცემულობებს, თუნდაც სამურაის კრაზანასთან დაკავშირებით, არანაირად არ იგეგმება საქართველოში მისი შემოყვანა.